სამხედრო სავალდებულო სამსახურში საგაზაფხულო გაწვევა დასრულდა. 2014 წლის გაზაფხულიდან სამხედრო სავალდებულო სამსახურს ახალციხის მუნიციპალიტეტიდან 51 წვევამდე ლიხდის. როგორც ახალციხის მუნიციპალიტეტის სამხედრო აღრიცხვების სამსახურში განმარტავენ 11 წვევამდელი შინაგან საქმეთა სამინისტროს, 4 უშიშროების, 10 თავდაცვის სამინისტროს, ხოლო 16 დაცვის პოლიციის შენაერთებში ირიცხება. 2014 წლის საგაზაფხულო გაწვევის შედეგად სავალდებულო სამხედრო სამსახურში საქართველოს მასშტაბით 2582 წვევამდელი გაიწვიეს. ინფორმაცია ჟურნალისტებს რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრის მოადგილემ თენგიზ შერგელაშვილმა გააცნო. მისი თქმით, წვევამდელთა გაწვევის შედეგად მთლიანად დაკმაყოფილდა საქართველოს სასჯელ აღსრულებისა და პრობაციის, თავდაცვისა და შინაგან საქმეთა სამინისტროების მოთხოვნები. ამ დროისათვის სამხედრო სავალდებულო სამსახურში საგაზაფხულო გაწვევა უკვე დასრულებულია. საშემოდგომო გაწვევა მიმდინარე წლის აგვისტოში დაიწყება. იმ პირობებში, როდესაც გარკვეული სირთულეები შეიძლება სავარაუდო ყოფილიყო, რომელიც თანახლავს საგაზაფხულო გაწვევას, თუ ვიცით, რომ ძალიან დიდი რაოდენობა ამ დროს დარეგისტრირებულია სტუდენტებად და აბიტურიენტებად და უნდა ჩააბარონ, იმის გათვალისწინებთ, რომ წინა საარჩევნო პერიოდი იყო, შეიძლება ყოფილი შექმნილიყო სირთულეები, თუმცა თითოეულმა სამსახურმა იმუშავა იმისთვის, რომ ეს გეგმაც ამ გაზაფხულზე, ესე როგორც წინა პერიოდებში ყოფილიყო შესრულებული.